მოგესალმებით, თქვენ უყურებთ თემის სპეციალურ გამოშვებას. დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარია ფოთის მაჟორიტარი დეპუტატი ეკა ბესელია. როგორ აფასებს ის ფოთის ხელისუფლებაში არსებულ დაპირისპირებას? რატომ გაიყარა თანაგუნდელთა გზები? მიაჩნია თუ არა, რომ დაუშვა შეცდომა? რა გეგმები აქვს? რას მიიჩნევს არჩევნების დღიდან დღემდე ფოთისათვის გაკეთებულ ყველაზე დიდ და სასარგებლო საქმედ? პასუხებს ამ შეკითხვებზე თქვენ დღევანდელი გადაცემიდან შეიტყოთ. მაყურებელს შეგიძლიათ ფეისბუქის მეცხრე ტალღის გვერდზე მოგწეროთ თქვენი მოსაზრებები და შეკითხვები და მე მას გადაცემის პროცესში შეძლების დაგვარად გავაჟღერებ. მოგესალმებით, ქალბატონი ეკა, დიდი მადლობა სტუდიაში მოგზაურობისთვის. მოგესალმებით, აღა მშვიდობის და მე ვესალმები განსაკუთრებით ფოთის მოსახლეობას. თავდაპირველად უნდა დავიწყო საკითხით, რომელიც ფოთელებს ძალიან აინტერესებს. ეს არის თქვენს გუნდში არსებული დაპირისპირება, ხელისუფლებაში არსებული ვითარება. თქვენი შეფასებით რა ხდება, ქალბატონი ეკა? პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის, იმიტომ რომ ძალიან დიდი ხანია მინდა თქვენს ტელევიზიაში სტუმრობა. Да, миндода, им пирдапири этерит, да, пирдапири диалогит, чемс амом чевалтан, мосахлеубастан, койла сакит хсе гия да гуцбала цаубар. Арарсело сарцети китхва да арцет сакит хиро мусадац, чуэн шейле бару гавекце там китхвас. Да, миндаром, цален гуцбала твиса убро, тим цухилзе да проблемзе, ромилиц калакши арсебобс. Боло дрэбис гамалобаши, да, практикуат боло эртитвия, ძალიან ბევრი არასასევნო ინფორმაცია მესმის მე პირადად. მე თვითონ ფოთში საკმაოდ ხშირად ვარ და ეს შუქდება ზოგჯერ, ზოგჯერ არ შუქდება. ჩვენ დახურული შეხვედრებიც გვაქვს მოსახლეობასთან და მე პრაქტიკულად კვირაში ორი დღე მაინც ვარ ფოთში მინიმუმ. Да, ვაპირებ, რომ ივლისი, აგვისტო, მთელი ზაფხული აქ ვიყო, იმისთვის, რომ უკვე ვიწყებ ჩვენი პროექტების განხორციელებას აი ამ ზაფხულს, რომელიც წელს უკვე გადაწყდა, რომ ფოთში დაიწყოს. ეს არის 12 მილიონიანი ტრანსფერი, რომელიც ფინანსთა მინისტრის სტუმრობის შემდეგ გადაწყდა ფოთისთვის. და ამ თემას ჩვენ მიუბრუნდებით, როცა კონკრეტულ ღონისძიებებზე ვისაუბრებთ. ეხლა რა შეეხება გუნდის შიგნით? გუნდის შიგნით არავითარი დაპირისპირება არ არის, იმიტომ რომ ქართული ოცნება, პარტია ქართული ოცნება, ჩვენი გუნდი მაჟორიტარი, თავისი ბიურო, ეს არის ერთი შეკრული, ძალიან კარგად ორგანიზებული და კონკრეტული საქმეები დატვირთული მართლა ადამიანების ჯგუფი. მოგეთაც არავითარი პრობლემა ჩვენ ერთმანეთთან არ აქვს. ერთადერთი პრობლემა, რომელიც დღეს იქნება, ეს არის პრობლემა მერიასთან და საკრებულოსთან ურთიერთობაში და ამაზე მე დღიათ ვაპირებ დღეს საუბარს. ეს არ არის გუნდის პრობლემა. ჩვენი გუნდი არ არის საკრებულო. საკრებულო არის ის მოცემულობა, რომელიც ჩვენ დაგვდა. თუმცა ჩვენი ყავს ფრაქცია ქართული ოცნება, რომელშიც არის სამი ადამიანი გაწევრიანებული და შესაძლებელია ფრაქცია გაიზარდოს კიდეც და ჩვენ წარმოადგენთ ასევე რამდენი უფრო სწორად დაუჭირეთ მხარი რამდენიმე ადამიანს სხვადასხვა პოზიციაზე და უმრავლესი მათგანი მე ვიტყოდი პრინციპში ერთი ადამიანის გარდა პრაქტიკულად მე არავისგან იმედგაცრუება არ მაქვს. ეხა რა შეეხება საკრებულოსთან და მერიასთან ურთიერთობას. მერია და საკრებულო თვითმართველობის ორგანო ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თანამშრომლობდეს ძალიან ღიად და კარგად მაჟორიტართან ერთად, იმიტომ რომ ის პრობლემები, რომელზედაც ჩემთან მოდის უამრავი ადამიანი და თქვენ იცით ასეთი რამდენია გაჭირვებული ადამიანი, ხო? წესით ეს პრობლემები უნდა წყვებოდეს თვითმართველობაში. საკრებულოს მაჟორიტარი წევრები. აი ეს წევრები, რომლებიც 4 წევრია თუ არ ვცდები, ხო, მაჟორიტარი თუ 5. ყოველ შემთხვევაში რამდენიც არის. ისინი უნდა იყვნენ დაკავებული, რომ თვითონაც ხვდებოდნენ მოქალაქეებს, თვითონაც წყვეტდნენ ამ პრობლემებს და თვითმართველობა უნდა აგვარებდეს ისეთ პრობლემებს, როგორი პრობლემებიც არის მაგალითად, როცა ჭერი არა აქვს ადამიანს, როდესაც სოციალურად დაუცველია და ეკუთვნის დახმარება და აუცილებლად მაჟორიტარის შარებას ითხოვენ, რომ ეს პრობლემა გადაწყდეს, ან სამედიცინო დახმარება ჭირდება, ან რაღაცა ვთქვათ გადახურვის პრობლემა. ანუ ისინი ვერ ართმევენ თავს დაკისრებულ მოვალეობას. მე წუხარ, მაგრამ უნდა ვთქვა, რომ არ ართმევენ თავს, იმიტომ რომ თუ საკრებულოს ხელმძღვანელობა და მერიის ხელმძღვანელობა იქნება დაკავებული მოქალაქეების პრობლემების გადაწყვეტით, მე მათ ყველანაირად ვეხმარები, რომ ცენტრალურ დონეზე ის საკითხები, რაც აქ ვერწყდება, მივეხმარო. იგივე მაგალითად, როდესაც ცოტა ხნის წინ ერთ-ერთ პატარას, რომელიც საკმაოდ ძიმედ არის დაავადებული, მაგალითად დავეხმარე, რომ მაქსიმალურად სწრაფად გაევლო პროცედურები ჯანდაცვის სამინისტროსთან და ის დაფინანსდა $10,000.
Аукетес операция. Мы асети шем тхова, садат састрапус операция биан да финансе биби. Тачир да да, чандат сам министрос харда чарит мухта иго ара ерти ори сами да худ. Сак мал бевр. Мал кола шем тхова чун аргал хмуване би. Маграм мы залем тухаром рагат ара жансаги процессе мидис мэри шигни. Кав тане кагамис мизати хамарариси стром. Тхуан тхмис кола ситсам централур хели суплебаши. Кагут матан сак бодун чидро утирто бада. Амит хамарарис кам иро бебули да ара. И мы трудно как сакребуло выраструлеб, так и сребул мавалео. Исит рай магалит из той сави хот. Хайрет конкретно магалит скет кой тромозец гулист кевилит вамбоб. Ткой инсит рогори шем зарави трагедия и кокортава шем тхо. Эс ахал газда бичи потели, узда отхитлис бичи. Ромелит сабатим роши и кода, видрит соцхали и кой кедан давицка мистус дахмаре бэс. Рогорц арайрет потел ожах давихмаре укаро, мати ожах цавреби сахши дабруне булик бэ. Да, мухта, сапатим руадгилас, его ман, он зиме ситуация не беда гардаицвала. Да, видра гардаицвала буда, да сам тропаши его. Олдрева контроле бди, марта цвитаре баз мечтан ми веди, кимепс олдре урек авдит, верга да варчине тесбич. Эр тадерти, ну и мочах схаус, ну и серти, тадерти важи гайзар, да газар, да стан уде дот гайзар, да махмидам газар, да хо. Там патим робис периоче ми его стазия не бебде гарда и цвал. Ха амазе мети ганса котре булишем тхоа, раунда и хо, стеяро. Ми марте мериас, цари лобит, да хута силари гамо, ихо гамо копилим холод, да урчели, часа суэне бели, маши руцас оджахи, тхо да асвес хва харджа би иго, да мате би, тхо да гзалвис. Да, уари утхра сакребуло, да мериама сматко сочуен араго ками суплеба. Риси уплеба ара. Сашуалеба кондат, сачуалеба. Арцебобс гаутвалис небели харджебистуи специалуре понди, ромели цакс мерс. Да, ай ту ара эсети гансакутребули шем тхова. Рогори цари, цац патимари гарда ицлеба, сапатимрош тад ик хели суплебис валдебулеба аром. Исэдац кола харджи чуэнунда авиго, да эс ари укот, твитмартвело бистуисац. Абсолютно чесадзлебели саубари го, рагац ориятас, ориятас хутас ларзе. Да, амазе этко уари. Эс ари чем туис, алиям зиме пакти дес. Мем гони аром, ай амазе мету пасухис гебло бара периар. Марто эс пактия сакмарис роб асухи моит хоус. Не бисмер хэм зуганон персим даро. Ис паунди рис туис арцелобс. Укас раот мара, ту ара серьезули амеха. Моми видаро ца гдаиц эра. Кое си го, ертет стати, ертети стати ја игором, рагаца типис харджа биари, ромаса цакребуло мериас арунт гицепс. Ики кола парек тахлоб до 3500 силария, схва схва харджеби, супри сикст умреби, иглан чаму суле бидас, шемдек гурцитква. Да иго кидав даматебит рагаца харджеби, асе ромли цакребуло марда амт гица, исит асебе гаутвалис небели харджеби, ресторниста, асе шемдек мерис вхридан, тахлобит эсет ико 5000 ларам, тлиану баши ац 9000 ларам. Арвит саболот рогур гадацгда эс сакитхи, маграм роца эс документациям нахе, укацрава ту шейлеба эсет рагацебши дайхарджос гаутвалиснебели харджи. Гардацулис оджахи шейлеба ис калбатони ро чемтан давинахе партиис офиси ак мосули. Ай кинагам ай гуцмалат геунебит твинши кинагам сисхи чамекца исе шемцхва ро мас валапаракеб чуен ам темазе. Мес гония ро упативцемулоба. Исе рогорц гония ро адамяни гаха ганцхадеба иго цота хнис момитанес укве гардацули дасаплавебулия да ганцхадебас итхос оджахро социала дауцвелия да резолюция адевс мэрис ром ацерс ертет муниципалитетс роца укве 40 ламис мосули. Ро ჭურჭელი მიეციტო. Კაცი არის უკვე დაგძალული. Ძა ეს არის ძალიან თითქოს წულმანი, მაგრამ ადამიანს ეხება. Да, родиса член вам бы утро, им то моведит хели суплебаширом. А да ми я не ари член твист авари хире булева. Ме сети претензии би ми чтеба, члени гунделе би смрт. Ме хаб саубро конкретула, та да ми езеро мели царис калакис мерат член смел харда чарили. Ер та дерти а да ми я не ари вис ми мартац ма акс имед гатруеба. Гуцпелат гетхуй, те сари соврет калакис мерат. Искот кани шет тома калбата нега. Ицитрари, ме модип ида пихо, ме ицитру дален гуцпели а да ми я не ва. Мы болот от там да викавди тавс, ром хиам харда чера и цитка, мы аргаму ми хатавс аравис ми март, да болот от тепши им то гавитуалис цине певри пактори гундис позиция, тасе шемдек, асе шемдек, да болот от шекмили витаре бидан, эс гадец кот илеба, мец ми бигар, от цес шемим харда чера, мас конда.
Маграм, а сева вам был, да, мы сейчас сардами мало срок. Мы сигамо уцтел, он тоже цало, он уцкая вообще мушал, бас хуарами ехал. И сихо, куди сам сахури супроси, бато он сарсания, цало на структуре вообще ехал. Это залия специфиурия. Меру баром или сма залия, ну да. Схват и пись менеджеру твой себе псит хоста. Мы об идап и рутхари, мы с гулцпелатром, мы с гаучер дебода. Мартва, Мэри унда и косхват эпис менеджери. Да сам цухару дагмучта чем ишиши. Мартали мдоро. Рамдени метвеши дайц хойсети процессеби. Мэри ашромелиц ძალიან სუსტი მენეჯმენტის მაჩვენებელია. Იგივე კონკურსი. წინასწორობისას, ქავატონე ეკა, როცა მე მკითხე თუ როგორ აფასებდით დავით სარსანიას მუშაობას, თქვენ მე მითხარით, რომ გაქვთ მასთან კომუნიკაცია, ჩვენ გვაქვს შეთანხმება, რამდენი ხანიც ვიქნებით საჯარო სამსახურში, უნდა ვემსახუროთ ხალხს. Და სარსანია ჩვენი თანაგუნდელი და საიმედო ადამიანია, ეს თქვენი სიტყვებია. კი, მე ასე ფიქრობდი, მაშინ როცა ეს თქვი. Расац мне ха болотвия укуреп, тея, да расац болотвия мне ха, а молене пшивар чартули, гуцпелат гитхра, адамиян урат вар гауцебули, гаогнебули, месмис уамрави чори, уамрави тхуили, ромелиц исмис им то рамдени ми адамиян тан миди шехудреби, мем шеухти, Сарцаниас партии с рамдени ми цевтан эрта дахлов торику ирис цинта, мемас утхари конкретули сахвадуреби, Ромелиц, чем конда мис мимарт. Рукори конда позиция. Ирваликши, джерцерти, рамден мешает с тобой, хода, шабули, мы идапер гетхут, ром, арбереви, арбереви. Да, мы с вами был тайли пасух из геблобит. Мерис, шида, реорганизации, да, са конкурсо процесси. Да, не без мери адамиани, винский шейлеба, мовиде, шауля, туалеп шему, хедос, да, митхрас. Ту эрти адамиани, с конкретули, сахелида, гуари, цармедгинос, ромелиме, позициазе. Радкмо онда, чен хардам чарев, танам ебзолев, кулшемат к Европ, да ми мачния ром, ар шейлеба, танам ебзолев смарт, адамиан ихо, угули схуро, дарга интересев, дес из кучаши дарча ту, конкрет ули сакми дакав, да маграм, исром, ме бин месту исмет квасром, эс гаушвит, эс датовет, эс этира мар копила да арцикне, бин ухадават им исаром, вихаца сгония ро, депутат, имарто им исту исарцевов, сром, рагац тхов, Да гаги кетос. Депутаты нишнам сима суисари ма контролебели органус армомат генел. Да ме ма чорис ми да маса чевахсену да схвепсат винц мас агулианеб сам цухару. Да сакребулос националури партии с армомат генелебс ромотас хмара актаму сагеби. Ми торо цхац элицати куэкана сангребне. Да так ай давасру. Ай амастан дак авшебит унгабит. Ай диси тква минда. Ай цити амаст давасрулеб. Ром. Мат минда утхра. Ме вар имав дроулат комитетис тавждомаре. Да чем и позиция, мы мавал дебулем, сканва хорцело, са парламенто контроли, квелас, ахмасруле бел голзе, са министро эбзе, а чорис адгило бри органу эбзе, рогу расруле бен исини канус, да митуметес им калак широмал мац ме амир чия, да мы вар эртадерти арчеули, ири, сакартос, парламент чиромал саца акс, эс мандати, ром халхи с интересеби давицу, да мы арама куплеба викитхо канони туиргова, сакрабулоши, ан мэри ту арасрулевс, мовалеба са ту арасрулевс, ма акс, ами суплеба да гавакетеб. Убраут, арчавереви шида сам сахуреб шида, ми мачния ром, самартлиана тунда мухтес, ойла гадец хотеле бис мигеба, ту вин мес ушеб, самартлиана тунда гаушва, да ту вин мес нишнав, самартлиана тунда данишна, данишна, да арайм тару ишени мегобария, შენი ახლობელია და შენ ეს გჭირდება. Გავრცელებული ინფორმაციით თქვენ ითხოვდით დაახლოებით 150-მდე თანამშრომლის გაშვებას და სწორედ ეს იყო ერთ-ერთი მიზეზი თქვენი დაპირისპირების. Ყვილია, თუ ამას აქვს ადრესატი, თია, ვინმე თუ ამას ამბობს, კონკრეტული პირი და ეს არ არის ისეთივე ჭორი, როგორც მე ბოლო დღეებში მესმის სამწუხაროდ ამ ქალაქში. Ჩემი თანდასწრებით გაიმეოროს ვინმე სულიერმა, თუ ასეთი რამ მოისმინა, მაგრამ მე გეტყვით უფრო მეც. Როდესაც ჩვენ ქონდა რაღაც შეხვედრა დაახლოებით ერთი თვის წინ, როდესაც მერმა ჯერ გამოაცხადა რეორგანიზაცია მერიაში, მერე ვადა დაარღვია, მერე გააუქმა ეს ბრძანება, მერე გამოცხადა კონკურსი, საკონკურსო კომისია შეიქმნა, მერე წინასწარ მომზადდა არასწორი დოკუმენტები იურიდიული სამსახურის მიერ და ისე დაინიშნა ერთპიროვნულად იყო რაღაც ბრძანებები დაწერილი ისე რომ ჯერ საკონკურსო კომისიას გააწყვეტილება მიღებული არ ჰქონდა, ანუ პროცედურული დარღვევები იყო, რაც ჩემთვის არის ცნობილი. Მე მაშინვე უბრალოდ უთხარი, რომ რაც შეიძლება აი სამ კანონი კარგად უნდა წაიკითხონ და სამართლებრივად სწორად გაიარონ პროცედურები და მე უთხარი, თქვენ შიგნით შეთანხმდით, გააწყვეტილება მიიღეთ ერთად ადგილზე
მე ვერ ჩაბერებ, ჯერ ერთი არ ვიცნობ ამ ქალაქში თია, მე იმდენ ადამიანს რომ კონკრეტულად ვინმეს გაუწერო რეკომენდაცია არ ვიცნობ. და უთხარ რომ თქვენ შეთანხმდით, ოღონდ სამართლიანად უნდა მოხდეს. კვალიფიციური კადრები უნდა იყოს თუ ვიღაცას უშვებ, იმაზე უარესი არ უნდა მოიყვანო. და მაშინ წარმომიდგინა ბატონმა სარცანიამ სია ნაციონალური მოძრაობის მიერ მიცემული, სადაც იყო, არ ვიცი, ერთ გვერდზეა, მე მაქვს ის სია, მანქანაში მიდის ხოლმე შორის. წინა გადაცემაში რეკაკული. აი, რეკაკულიც აქვს ის სია, მე მაქვს ის სია, სადაც მითხარ, რომ ეს მომცეს საკრებულოს ნაციონალური მოძრაობის წევრებმა და ითხოვენ ისინი, რომ ეს ადამიანები უნდა დარჩნენ. მე მიმაჩნია, რომ ესეთ ტიპის შეთანხმებები არის არასწორი საქმე. თქვენ მოითხოვდით თქვენი აქტივისტების დასაქმებას. მე მხარს უჭერ, რომ მხარდამჭერები, თანამებრძოლები, ადამიანები, რომლებიც თავის დროზე უსამართლოდ დაითხოვეს, ქუჩაში დატოვეს, იმ ადამიანებს ჩვენ მივეხმაროთ, რომ დასაქმნენ და აღდგნენ. მაგრამ არა იმის ხარჯზე, რომ ვიღაცა უსამართლოდ გაუშვათ. ანუ ხო გესმით, ჩვენ სახეების დასაქმებას არ ითხოვდით? ეს არის ერთ-ერთი ინფორმაცია, რომ ვის ტყუილია მითხრან სახელი და გვარი? არ არსებობს ეგეთი რამე, მითხრან სახელი და გვარი. ჩემზე უფრო დემოკრატიული დამოკიდებულება არ ვიცი, იმიტომ რომ მე უთხარი, აი აგერ არის. ხო გახდი მერი ჩვენი მხარდაჭერით, ხო? და დამსახურებული იყო თუ დამსახურებელი, ამაზე ნუ ვისაუბრებთ. ეს ძალიან კულტურული ქალაქია და სხვანაირი ქალაქია, მართლა ძალიან საპატივცემულო. და მე უთხარი, რომ აი ყველას გეძლევა შანსი, ხა ჩვენ მოემსახუროთ ხალხს, მაქვს ერთადერთი თხოვნა ჩვენი თანაგუნდელების მიმართ: ხელფასზე უნდა იცხოვრონ, არც თვალი გაექცეთ და არც ხელი რაღაცისკენ, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ვალდებული ვემსახუროთ ხალხს. მე დილის 9 საათიდან ღამის 2 საათამდე მუშაობ, ყველა მიცის ეს და მაგ მართლაც არანორმალური დატვირთვა ყველა თვალსაზრისით, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი სამუშაო არა მარტო ფოთში, მთლიან ქვეყანაში არის საკმაოდ ძიმე ვითარება. და მე უბრალოდ თავად ვაძლევ მათ ამ მაგალითს, რომ მართლაც შეიძლება ბევრ რამე აკეთო ენთუზიაზმით. ასე რომ თია, ვერავინ ვერ იტყვის, რომ ვიღაცას ედმეტად ხელს უშლიდა, პირიქით მაქსიმალური პირობები შეუქმენით იგივე მერსაც. გუნდს უთხარით, რომ მივეხმაროთ ჩვენ, იმიტომ რომ ის არის ამაში გამოუცდელი და რა უშავს, ყველა რაღაცას სწავლობს, ხო? ყველას რაღაცა შეიძლება შეეშალოს. მე რა მოხდა, ერთხელ შეეშალა, ორჯერ შეეშალა, სამჯერ, თუმცა მე ის ამ გონია შეცდომა იყო, როდესაც სააკაშვილი ბრძანდებოდა. ეს აუცილებლად მინდა ვთქვა, მე ძალიან არ მომეწონა, როდესაც ტაძარი იკურთხა პატრიარქის მიერ და იქ სააკაშვილი მობრძანდა, მე მაგალითად არ მესია უნდა, როდესაც დავინახე მის გვერდით მჯდომი მერი. როდესაც ჩვენი თანაგუნდელები კითხულობდნენ, რატომ იყო ის იქ. მე ძალიან დიდ პატივისცემ საქართველოს პატრიარქს და არ ამგონია, ხა ჩემზე უფრო ახლო ურთიერთობა ქონოდა მას და პატრიარქს მოუბოდიშე, მაგრამ მე იქ შეგნებულად არ დავჯექი, იმიტომ რომ რაღაცა არის ისეთი, რომელიც ალბათ ცოტა ისეთია. იგივე ძალიან უხერხულია, როდესაც მე ხედავ მერია დაკავებულია, აი მუდმივად რაღაცა ინტრიგების ხლართვით, იკრიბება იქ ეძახის რაღაც გარკვეულ ჯგუფებს, ხდება ადამიანების შეთავაზება, რომ 100 სამუშაო ადგილს მოგცემთ, 150, ეხლა იმას გავუშვებ, ეხლა ამას მოვიყვანო, ოღონდ თქვენ ჩემ ხარეს გადმოდით. ეს მიმაჩნია, რომ არის არა ჯანსაღი ვითარება. ჩვენ ყველა ერთად ვართ და ყველა ერთად გულისხმობ. მე პირველ რიგში საკუთარ აი ამ ამომრჩევლებს და ადამიანებს, და ერთი ადამიანი თუ ეხლა მან გადაწყვიტა, რომ ის ჩვენ დაუპირისპირდეს პარტიას, გუნდს, დეპუტატს, რომელმაც მას მხარი დაუჭირა და გახდა მერი და დადგეს უკაცრავად ნაციონალური მოძრაობის აი ფრაქციის გვერდით და მათ ქებადიდებას ისმენს ის და ჩვენ გვიპირისპირდება, ეს მისი არჩევანი, ამით არაფერი არ შეიძლება გარდა იმისა, რომ ირაკლი კაკულიამ ჩვენს წინა გადაცემაში დავით სარცანიას დაბრალი ნაციონალებთან ალიანსში იზიარებთ ამოსაზრებას. სამწუხაროდ მე მოვისმინე ესეთი ფრაზა და ეს მითხრა ირაკლი კაკულიამ და არა მაქვს არანაირი საფუძველი, მას არ დაუჯერო და ეს რამდენიმე ადამიანი შეესწრო ამას, როდესაც პარტიის ოფისში იყო, თუ არ ვცდები ეს შეხვედრა, სადაც თქვამს სარცანიას, რომ მე დასაყდენი მყავს ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლების საკრებულოში და მათი მიმედი უფრო მაქვს. არ ვიცი ხა ეს ფრაზა მე მითხრას, რომ ესეთი რამ უთქვამზე მითხრა იმ ადამიანებმა, ვინ ჩვენ პარტიაშია. თუ ეს ესია, მე ძალიან ვწუხარ, რომ ასეთი არჩევანი გააკეთა მან, მაგრამ ესეც მისი უფლებაა. იდგეს იქ, სადაც მას მიაჩნია, რომ უნდა იდგეს, მაგრამ უმადურობა ზოგჯერ ძალიან ცუდ რამეს, ზოგჯერ კი ყოველ ცუდ რამეზე მეტყველებს. და ამის გარდა მე არ მინდა, რომ მერიაში ინტრიგების ბუდე იხლართებოდეს. ჩვენ ბევრი პრობლემა გვაქვს, უამრავი ადამიანი მოდის გაჭირვებული. მე ხა მომდივარ ძალიან კარგი ამბით და
შევხვდი მეთევზეებს, რომელიც ძალიან გავახარე. Იმიტომ რომ სამი დღეა აქცია ჰქონდათ, შეკრებილები იყვნენ, 300 მეტი ოჯახია, რომელიც თევზის ჭერით ოჯახებს არჩენს და შიმშილით შეიძლება დაეხოცოთ ბავშვები და მითხრეს, რომ ეხლა რომ თევზჭერა აკრძალულია, ერთადერთი მინისტრის ბრძანებით არის შესაძლებელი, როგორც გამონაკლისი, რომ ამ პერიოდში დაუშვან. Да, авдеки, да, ну, ძალიან თხოვე დაურე გარემოს დაცვის სამინისტროს, მინისტრის მოადგილეს ნინო შარაშენიძეს ვესაუბრეთ და ძალიან თხოვე, რომ აი გამონაკლის საკითხი იქნება ჩემ ფოთელებისთვის გავაკეთოთ და მითხარ მოდი ექსპერიმენტი ჩავატაროთ, პალიასტომზე გავიდეთ, რომ შავკეფალს ქვირითი თუ არა აქვს, მოკლედ შეიძლება დაუშვათ. Да მეც ვიყავი მეთევზეებთან ერთად პალიასტომზე გასული ნავით და ამ ექსპერიმენტში მონაწილე, ამას იცი რატო ამბობ. გამონაკლისი ფოთელებისთვის ბათუმელებს რო ეთხოვათ, არ გაუკეთებდით? Да, я гаукетებდი, მაგრამ ესე გული არა მიჩუყდებოდა, ხა როგორც ფოთელებზე მიჩუყდება და მიყვარს მე ძალიან ეს ქალაქი განსაკუთრებით, ნუ ამს ნუ ეწინება, მაგრამ როცა გამორჩეული სიყვარული და პატივისცემა მაქვს და ეს მე მეტყობა და ყველა მიცის, ვინც მე ახლოს მიცნობს. მოკლედ მინისტრი თხოვე და დღეს გადაწყდა და ეხა შევხვდი სწორედ ვიდრე თქვენთან მოვდიოდი, ამიტომაც დამაგვიანდა. Და მინისტრის ძანებით მოკლედ ხვალ და მათ შეეძლებათ გავიდნენ და თავის საყვარელ საქმე გააგრძელონ. Ай ეს ხო პატარა სიკეთია. Მაგრამ ამი დაკავება ჯობია ვიდრე ინტრიგებით და რაღაცა ტყუილებით, ისეთი რაღაცები მესმის თია. ადამიანს თუ შეუძლია ესეთი რამე მოიგონოს და დაგაბრალოს, განსაკუთრებით მესმის რომ რაღაცა კლანს ებრძვის თურმე სარცანია და რაღაცა კორუფციულ კლანს არ დაუშვებ ამ ქალაქში, ვიდრე მე ვარ აქ დეპუტატი და ამას ვამბობ მთელი პასუხისგებლობით და ჩემ პრინციპულობა მართლა იციია, მე მგონია ყოველ შემთხვევაში მართლა ცნობილია. არ დაუშვებ, რომ აქ ის კორუფციული სქემები აღდგეს, რომელიც იყო წინა წლებში. არ დაუშვებ, რომ განსაკუთრებით ჩვენი თანაგუნდელები გაისვარონ რაღაცა ტიპის მაქინაციებში და არ დაუშვებ იმას, რომ რაღაც ბიზნეს ინტერესების ლობირება გაჩნდეს. თუ ამას ვინმე ამბობს, იმიტომ რომ თავი დაიცვას და ტალახს ისვრის, ეს ხო ძალიან კარგად გამოჩნდება და როგორც ჩანს თქვენს ხსმენიათ იმის შესახებ, რასაც ამბობენ, რომ აი ახალაიები მართავდნენ და უკვე ბესელიას კლანი მართავს. რომელი კლანი? რომელი კლანი? აი ეს არის ის მითი, რომელსაც ახლა ტყუილები, ეს ხო ძალიან მალე გამოჩნდება. მე მესმის ხმები, რომ აი რაღაცა ჯგუფები დადის, რომელიც ამბობს, რომ მერს უშლის ხელს დეპუტატი, რომ კარგი საქმე გააკეთოს. ეს სირცხვილი ამის თქო. მე დარწმუნებული ვარ, რომ ფოთი იმდენად კულტურული და ინტელექტუალური ქალაქია, ესეთ უბრალოდ შისულელეს მართლა არ დაიჯერებს. ერთი ქალბატონი გამოვიდა მერიის სამსახურიდან, იმ დღეს ორშაბათი იყო და მოქალაქეების მიღება უნდა ქონოდა და ტყობა არ ხვდებოდა, არ ვიცი. და შეწუხებული ხალხი მერე ჩემთან ამ და იქ ვიყავი წინა ორშაბათს და მე რომ დაცვა ამოვიდა, ხალხს ვერ ვაკავებ და უთხარი რომ ჩაბზანდით და უთხარით მერს რომ მიიღოს მოქალაქეები, კაცო ამ საქმეების გარჩევა ჯობია მოქალაქეს დაელაპარაკო. მე ერთი ქალბატონი გამოვიდა იმ შეხვედრიდან და ამბობს: "უი, აქ ხართო თქვენო, იცით რა გავიგეო, რომ მე ოკარებიო, რაღაცა ძველი კარები ქონია და ეს უნდა გამომიცვალოსო და მერსო უნდა გამომიცვალოს და ამბობს რომ დეპუტატი მიშლისო ხელსო რომ კარი არ კარგი თია ეხა" ესეთი რამის თქმა რომ მე ხელს უშლი ვინმეს რომ კარები არ გამო ხელს უშლი კი არა გადაგებული ვარ თითეულ ადამიანს ოღონდ რამე გააკეთონ და ვეუნები გამომიყენეთ შემაწუხეთ რაღაცა თუ რამე აი იგივე რამე ამ რაიმე მიმართულებით რაც შემიძლია რომ გავაკეთო ფოთისთვის და მე გადავალ ალბათ მეორე ნაწილში იმ გეგმებზე რომელიც უნდა დავიწყოთ წელსვე და ბევრი რაღაც სიახლე რომელიც უკვე გაკეთდა მაგრამ უბრალოდ ამ ჭორებზეც რა მე ამას მინდა უპასუხო იმიტომ რომ შეიძლება თქვა რომ არ ღირს თქო და მართალი გითხე ხა ცილის წამება ისეთი რაღაცა ცილს როგ წამებენ წმინდა მამები ამბობდნენ რომ კარგიაო ეს ყველაზე დიდი მადლიაო მაგრამ მე მიჭერს ზოგჯერ ისეთი რაღაცის მოსმენა რასაც პრინციპულად ვებრძვი და სირცხვილე უბრალოდ ასეთი ხმების გავრცელება იმიტომ რომ მაინც კარგად გამოაშკარავდება რა ხდება ამ ქალაქში მე კიდე ერთხელ ვამბობ მე ვიდრე ვარ ფოთის დეპუტატი მე არ დაუშვებ რომ ვინმე კორუფციულ ინტერესებით დაკავდეს ჩვენი თანაგუნდელი და თუ ვინმეს გავიგებს ხუებისგან ამასაც გამოვავლეთ. მე ვარ დაინტერესებული ბოლო წლების კორუფციული სქემები გავხსნა. ვიკვლევ როგორ ხდებოდა ფოთის ბიუჯეტის განიავება. რატომ აქ ზოგიერთ ბიზნესმენს რომელიც აკრებულოშია 3 მილიონამდე ფლიანობაში დავალიანება ფოთის ბიუჯეტის. იქნება ამაზე ელაპარაკონ ფოთის მოსახლეობას. რატომ იაყენეს 3 მილიონ ლარზე მეტი ზიანი ფოთს იმ უსაფუძვლო გადაწყვეტილებებით რომელიც აკრებულოშია
საკრებულო საქმე მიღებული, ატო ხდებოდა იმ თანხების გადარიცხვალაც ხდებოდა. აი ამითი ვარ დაკავებული, მე ვიცი ეს მათ აწუხებთ. ქავტონეკა, უნდა კითხოთ, რამდენად არიან ხელისუფლებაში, ფოთის ხელისუფლებაში არსებული დაპირისპირების შესახებ ინფორმირებული ცენტრალური ხელისუფლების წარმომადგენლები? უკვე არიან. თქვენ გააქვთ მათთან ურთიერთობა და ალბათ იცით, აქვე გეტყვით იმას, რომ ბატონი დავით სარსანიაც მართავს შეხვედრებს, როგორც არის ინფორმაცია, ჩვენთვის ცნობილი, რა ხდება ამ კუთხით? არ ვიცი ახლა ვინ ვისთან მართავს, მართალი ხო ბევრი ხოლმე ეს. თქვენ რა ინფორმაცია იციან ცენტრალური ხელისუფლების წარმომადგენლებს? ჩვენგან იციან, რომ არა ჯანსაღია ურთიერთობაა და კომუნიკაცია მერიასა და პარტიას და დეპუტატს შორის. მე თუმცა მარტო ხელი რო გვეშლება ბევრი რაღაცის უკეთესად და სწრაფად გაკეთებაში, ეხა ცხადია ხო ეს არაჯანსაღი ვითარება არ არის სასურველი, მაგრამ გითხრათ რომ ეხა ამის გამო ჩვენ რაღაცა ტიპის პროექტს შევწყვეთ ფოთში და არ გავაკეთებ რამეს, ესე არ არის, გავაკეთებ და უფრო მეც გავაკეთებ, მაგრამ თავისთავად ეს არის პრობლემა, მით უმეტეს ოდესაც კოალიციის და ჩვენი გუნდის და პირადად ჩვენი მხარდაჭერითაც ადამიანი ხარ, როცა მერია მას მეტი პასუხისმგებლობა აკისრია და მე ვერ წარმომედგინა თუ ის ჩვენ მოპირდაპირე საპირისპირო მხარეს დადგებოდა. მით უმეტეს არავინ არაფერს არ თხოვდა გარდა იმისა, რომ შეესთომარ ვარ მოგივიდეს ჩვენ ყველა მოგეხმარებით ამაში, რომ გირჩიოთ, მათ შორის სამართლებრივ საკითხებზე. უბრალოდ საჭიროა რაღაცა გუნდთან კოორდინაცია. ხა მე ეს თქვა, რომ მე ვარ ერთადერთი აქ მთავარი და მე უნდა მივიღო გადაწყვეტილება და პატრულს უფროს დაურეკო და უთხრა, რომ შენ რომ ვინმეს დააკავებ, მე შემითანხმე და როგორ ბედავ ვიღაცის თაობაზე გადაწყვეტილების მიღებას, მე გაჩვენებ სერს და თათფირებზე იბარებ და მე ვარ აქ ყველაფერი და არავის არაფერი არ კითხავს, უკაცრავად, მაგრამ ასეთი ფეოდალური აზროვნების მქონე ადამიანები ჩვენ წარსულში ჩავაბარეთ. ასეთი იყო სააკაშვილი, აბაშიძე და სხვები. და ესე რომ ასე ელაპარაკოს ქალაქის მერმა, რომ მე ვარ აქ და მე უნდა გადავწყვიტო მარტო, ესე პრემიერ-მინისტრი არიღებს ერთპიროვნულ გადაწყვეტილებას გუნდს ეთათფირება. მე მარტო არც ესეთი გადაწყვეტილება არ მიმიღია. ყოველთვის გუნდს ვეძახი და ფოთელებს ვეძახი. მე უბნები, რომ თქვენ მირჩიეთ, თქვენ უკეთესად იცით და მე შევასრულებ ამას. ესე რომ ეხლა ვიღაცა სავარძელში ჩაჯდეს და მე ვარ და ჩემი ნაბადი, უკაცრავად თია, მაგრამ არ არის ეს მგონი ნორმალური და მე მგონია, რომ სრულიად არაჯანსაღი ხარება იქნება. ამიტომ საქმის ქუში არიან უკვე და ბუნებრივია. როგორ წარმოგედგენიათ თქვენი ხვალინდელი ურთიერთობა, რამდენად არის დარჩენილი შანსი, შესაძლებლობა იმისი, რომ მიაღწიოთ კონსენსუსს და თქვათ შერიგდეთ მარტივადრო? მე მაქსიმალურად ვცადე ეს ერთი თვის განმავლობაში. მე პირადად არანაირი პირადი პრობლემა არავისთან არ მაქვს. არავისთან, მათ შორის არც არსანიასთან, არავითარი პირადი. მას დაეწყო კონფლიქტი გუნდთან, გუნდის წევრებთან, ხან ერთთან, ხან მეორესთან ითხოვდა ჩემგან, რომ აი ეს ჩამომაშორეთ, ეს ჩამომაშორეთ, ის არ მინდა, ეს არ მინდა, თანაგუნდელების გაწირვას. ეხლა მე არ მემაჩნია, რომ ეს ნეობრივი საქციელია, რომელიმე თანაგუნდელი და ჩვენ თანამებრძოლი გავრიყოთ ამ პროცესზე, მაგრამ ყველა ღირებულია, ვინც იბრძოდა. ეხლა მასზე ნაკლებად ხებს არ უბრძოლიათ და ძალიან ბევრი ადამიანი იყო ამ ბრძოლაში ჩართულია წინა საარჩევნოთ, ასე რომ მე არ მგონია, რომ ეს იყოს სწორი მიდგომა. ამიტომ მე უთხარ იმას, რომ გუნდთან დაპირისპირება ეს არ იქნებოდა კარგი და არ იქნებოდა ჯანსაღი, ამიტომ ურჩიე, რომ რაღაცნაირად დაელაგებინა ეს ურთიერთობა და მეც ვცადე, მაგრამ არ გამოვიდა. ასე რომ მე პიროვნული პრობლემა აქვს და მე როგორც ჩანს სხვა ინტერესებმა ეჩინა თავი. მე მოვერიდები ახლა ბევრი კონკრეტული საკითხის ამ ფორმატში საუბარს, იმიტომ რომ ბევრი არასასიამოვნო ინფორმაცია და ეს ალბათ გადამოწოდება კიდევ და დადგინდება და მინდა რომ მხოლოდ ამის შემდეგ ვისაუბრო ამ ფაქტებზე, ვისთან როგორ და სად ხდებოდა ეს საუბრები, როგორ ცელდებოდა ეს ჭორები და ვისი საშუალებით ხდებოდა ეს ყველაფერი. მაგრამ როგორ ვაპირებ ურთიერთობას, ამას ნაკლებად ნერვიულობ უკვე, გულწრფელად რომ გითხართია, იმიტომ რომ მე ხავ ნერვიულობ, რომ ფოთში პრობლემები მალე გადაიჭრას და ჩემი თანა მოაზრე არიან ფოთელები. მე მინდა მათთან ერთად გავაგზელო მუშაობა ურთიერთობა, რომ ეს ქალაქი ფეხზე დადგეს და გადარჩეს, შედგეს უდიდესი ისტორიის და კულტურის ქალაქია და უკვე იმდენი პროექტი დავიწყეთ, შეიძლება ესე ვიზუალურად კარგად არ ჩანს, მაგრამ ამის შესახებ გადაცემის ხო აუცილებლად ვისაუბროთ, იმიტომ რომ ბევრი კარგი ამბავი მაქვს და ასე რომ გავაგზელებ, ჩვენ ყველა ერთად ვარ, მთელი გუნდი, პარტია არის, ადამიანების სხვადასხვა ჯგუფს ველაპარაკები, მე არავისთან პრობლემა არ მაქვს, არც საუბრის და არც ურთიერთობის. კარგით, მაყურებელს შევახსენებ, ჩვენი სტუდიის სტუმარია ფოთის მაჟორიტარი დეპუტატი ქალბატონი ეკა ბესელია. თქვენ პირდაპირ ეთერში უყურებთ თემას, რამდენიმე წუთში დაუბრუნდებით, დაგველოდეთ.
Мас когда ты мисс Меоренат слышишь, шевет тебе тавикит, хо Facebook ты шема сулишек, ит хо обидамо созребеби. Маграм акугает утромисар Италиан беурита, мас арикопа арбатори когда ты мару мекалак ит хо даги содам ты шевет тебе рам тени ме майнц тавикит хо. Родис как это басаме крелос кучис кзадек иде ум тавреси проблема гаумартави трайлере бисмотраоба потис кучебши гани мухтос кучеби да икрзалос гаумартави манкане бидем зимет уртис кадат ана отзалер мокле ту. Крылос куча санда кашире бит акция ройко, что так не стоит, что так уж на ури акция, и комери гавар кое-что, а то если сейчас чегне был мозгав, да, это про провокацию, да, это бит сахта магра. Мы бы сел брикерт этот калбатос, телефонит да, утхари мессеро, има ве утасвела параке регионал органтарбис министрс. Потом нормально, да, гайр корость, тендеры могут были, а у всех этих компаний, с которыми сатсунда дает, как здесь как это бывает, то да, гуянда, им компания сатсуе саубре, да, тховеро, страпа дает, как здесь как это базе саубре, да, рогурц ми вига, пиро, ба, и хоку дать, как были, рогурц ми тхрес, как здесь сам шоу би с реабилитацией. Да, августос болом, да, он дает срудес, это значит, ну как это здесь. Раче хеба, кучас, так и деварис тендерит рамденими кучаром, или цунда гагет тест. Тумца, чуэн гуакс эсет проблема ицит калакши сани агро системе биарес, мосац эсри гевель, да, амитом, исети адгилебис гагет эба, ром, или чуэн митис куэша коммуникация бюнда моц эсри гдес, тэс гуидев чуэн проекчи. Им гзис гагет эба, сэр цхалши гадаг рили пули, амитом, эсэ гагет эбне национале биру, амит пулс гагет эбне мере. Да, и хотя он хуаргуин, твали сасахот, рагат скак это бат. Через коммуникации би, да, митис кое-что сам шоу би, он да дасрул дес. Ро, мере гавак это тогда, магра микса да царар гасак это бали, кше гуля, угор кзи сапари мова цесрикот. Да, из да цхабулия. Мачорис, хо, ме, агаца миндару гадавиде, конкрету. Морик пост заки, кичет ма интересов, то шеит леба сам сахурдан, кавел кариан, из гауру бискареше, гатави суплебу, саджаро мухелеб, срапа сухс кастемс, адамияни суплебе биздам цоли, мажоритари депутат, кола саджаро мухелеб, сакс оджахи, кола матган сакс панкис, тавали, неба, поцара клия, хатаке, бисад, хитос, перспективас. Сай шеит леба, амхалхи, да сакме, бак, тхо, тау, целебат, китхо, Укана ну да тхомиле би винцариан, да, а сети беври, шем тхомиле циро музе да триагире ба гавак это да, нац или ки деври агире бис процесси. А первое, он да шева черо тукана ну да тхомис процессеп, туке сети рамехте ба да колаземети ари порти да, руаска земети да, а из колаземет ат мацу хепс мехавело дебит лиз болом да шембир да рамдениме намисад гомис хамтуганели ром. Тасак деба, сак он дидира уденоба, схва терминал зе, и кит стахали терминали гаихсна, румлис презентация, что он вестра будет хвела. И синиц мушао бенам кутхи даме велуде би хаваканси, в чем шеукменит база, чем с биуроши, садац, квакс информация, дас сакмебели адамияне бис. И хотя мы цалка ушем тхоб, загар чаму, коби сак он бевра адамия здаве хмаре, амдроистуис, цалка ушем тхоб, что гура, сай бигаз дамире кавсу цепда, мы унебаром чирдеба подши, ари вакансия, айс профессии с адамияни, сак он нормал ури анас гауре бит, маши умре кав, би уроши унебиру, ай базаши нахет, эсети адамияни, да срулия тут хо адамияни, мес, шелва сахар да гуари царви цоде, а сетеб зуа сакмет, ма грамо, утхмус процент за медиа подши да усакмет. Это сари процессы, харомлосат свитцеп, да, это обрывать. Цалка ушем тхоебши, агаца индивидуалу от вагуареп, маграм велодеби, ай ковол тве, мекнеба укуя албат вакансия биста обазе, рамдени мек эрдзо компании дан, дар мэрия, ай харари, холаз дасакме бисад гили, хо. Упро эрдзо компания бисада цанез гауребац, упро нормал урия, да, упро мети сашуалеба дасакме бис. Да мачорис, чуэнэ хаахал проект свитцеп, рамдени мы сплотши, да, и сейчас могу сам сейчас разработать басрой, когда вас акмут адамиане, ведь кансак утребит из халхи, ведь чё это нерта тип зода, мы ай кансак утребит камит, с тем отгомаре у вас. Потом лебит авигале там денит уйле, бит шоу, бит ап избире, бит авигале чевар над тавро бас там прозолит, националеп там прозолит, тарва пиребт, прозолас картулет не бит ина, а таких мог алате були зогирти, авантюристи с камушем, а тверц ина да дебит чей крибас потис капарто були дарбази, потом лебит сату сакварели адамиане бит смунец или бит сатат пирот, ратат цертили да эсвас и мумсгав сое бас рат амжамат супев скалак шерт холда самудамот, там тавртес потом лебит девната чагурам авантада мавантамир, потом лебит амасум сахуреп, такое меоре мокалак
ეხმიანება ქალბატონს და პასუხობს. Თქვენ არ იყავით მონაწილე იმ მოვლენების, რასაც ახლა უმსგავსოებას უწოდებთ. Თქვენ არ ესწრებოდით სხვადასხვა დარბაზებს ხალხის მხარდასაჭერად, ვისაც ახლა აკრიტიკებთ. Როდის უნდა დაეჯერებინა საზოგადოებას თქვენი მაშინ თუ ახლაო? Როგორც ქალბატონი ეკაბძანებს შეცდა, მეც ისე შევცდიო, არის მისივე პასუხი. Კომენტარს თუ გააკეთეთ ქალბატონი. Მე რამდენიმე პრესამსახურმა მომეწოდა ინფორმაცია, რომ რამდენიმე ესეთი კომენტარი არის, ერთი და იგივე ადამიანის, ერთ-ერთი არის ჩემთვის კარგად ნაცნობი ქალბატონი ლუარა ჯახია. Მისი ძალიან ბევრი კომენტარია. Გულწრფელად მიგითხა, ცოტა მიკვირს. იმიტომ მიკვირს, რომ მე პატივსემ ამ ადამიანს, მის ოჯახს, მისი ქმის გათავისუფლებისთვის მართლა რაღაცა ძალიან დიდი ხნის რამდენიმე თვის განმავლობაში მეც და ეს ფოთელების ჯგუფი ვინც არის, ყველა ძალიან წუხდით და მაქსიმალურად ყველაფერი გავაკეთეთ, რაც შეიძლებოდა მის დასახმარებლად, ისევე როგორც მისი შვილის მხარდასაჭერად, რომელიც პარტიის ბიუროში შევიყვანეთ, ეხლა ის ვიცემერია, ვიცემერად არის წარდგენილი მოვალეობის შემსრულებლად, უფრო სწორედ, და მე მგონია ცოტა უხერხულია მისგან ესეთი სამდურავების მოსმენა, იმიტომ რომ არის ხალხი, რომელიც ელემენტარულ რაღაცა მინიმალურ სამსახურშიც კი ჯერჯერობით ვერ დავასაქმეთ. ეხლა საკუთარი გადასახედიდან ნუ ვილაპარაკებთ ხოლოთ, იმიტომ რომ არ არის ეს სამართლიანი და კიდევ ერთხელ ვამბობ, უმადურობა მე მიმაჩნია, რომ არ არის კარგი საქციელი და არ მომწონს, თორემ ადამიანი არის უმადური. მე პირადად თოცა რაღაცა პატარა სიკეთეს ვხედავ ადამიანში, მე სულ ვცდილობ მთელი ცხოვრება ამას ვემსახურო, მე მადლიერები და არ მგონია ქალბატონ ლუარას მხრიდან ესეთი კომენტარები, რომ კორექტული იყოს. ამას მე პირადადაც ვეტყვი, როდესაც მას ვნახავ აუცილებლად. ეხლა რაც შეეხება რაღაცა არაფერი ისეთი არ ხდება, რომ ეხლა დარბაზი და ის ერთი ადამიანის გულისთვის, და მე კიდე ერთხელ ვამბობ, გუნჩი არავითარი პრობლემა არა გვაქვს. Უბრალოდ პრობლემა ეხლა საკრებულო რაც იყო ის არის, ვიცით ხო რა მოცემულობაც არის. Შეიძლება უკეთესი გახდეს ხოლმე, ვერ გეტყვით. მაგრამ მე მიმაჩნია, რომ ეხლა თუ ერთი ადამიანი ჩვენი თანაგუნდელი ყოფილი, ესე ვიტყვი, იმიტომ რომ ის თანაგუნდელი აღარ არის, იმიტომ რომ ყოველ ჩვენთანგანს უპირისპირდება მერი, რომელიც აბსოლუტურად რაღაცა კონფლიქტში მოდის ყველასთან, ის თუ რაღაც პრობლემებს ქმნის, ის ერთი ადამიანის პრობლემაა და აქ არაფერი ისეთი არ არის რაღაც საგანგაშო, რომ ჩვენ ამით არა ვარ დაკავებული. ხა დაკავებული ვარ კონკრეტული რაღაცები და მინდა ეს ფოთელება იცოდნენ, რას ვაკეთებთ. ხა ვიღაცა რომ ამბობს, რა გააკეთა დეპუტატმა ამ 7 თვეში. გარდა იმისა, თიარო ხელისუფლებამ აი მოკლე დროში უმნიშვნელოვანესი რაღაცები გააკეთა მთლიანობაში, რომელიც ფოთელებსაც ეხებათ, ხო, მე გუნდის ნაწილი ვარ და ჩვენი ხელისუფლების ნაწილი ვარ. Პირველი რაც მინდა თქვა, ეს საყოველთაო ჯანდაცვის სისტემის მოწესრიგება, რომელიც სრულად ეხა 1 ივლისიდან ამოქმედება. აი დანაცვაზე კითხვა, ბარემ წავიკითხა, იგივე ჯანდაცვის მინისტრის მაგალითად სამშობიარო სახლში ვიზიტი, რამდენი ინვესტორი ჩამოიყვანეთ ფოჩი და რამდენი დამატებითი სამუშაო ადგილები შექმნით, რა მოიტანა ფოჩი მინისტრების სტუმრობამო, ბარემ. კი, აი ხო მოდი ამას უპასუხოთ. დავიწყოთ ჯანდაცვის სისტემიდან. ჯანდაცვის სისტემა რო 1 ივლისიდან აბსოლუტური დაზღვევა ამოქმედება სრულყოფილად და არა მარტო მშობიარობები ნება უფასო არამეთ ოპერაციების და ასე შემდეგ, ეს არის უნიკალური მართლაც პროექტი, რომელიც ხორციელდება, თუმცა ეხლაც სამ ეტაპზეც მიმდინარეობს დაზღვევის ნაწილობრივი საკმაოდ სერიოზული პაკეტის მუშაობა და 1 ივლისიდან ყველა იგრძნობს, რომ აბსოლუტურად ყველას ეხება ეს. ის რომ პენსია 125 ლარამდე გაიზარდა და 150 ლარი იქნება ეხლა უკვე 1 სექტემბრიდან. პირველი მეორე ჯგუფის ინვალიდობის პენსია 70-დან 100 ლარამდე გაიზარდა. მარჩენალ დაკარგულების და პოლიტრეპრესირებულების პენსია გაორმაგდა. სოციალური დახმარება გაორმაგდა. ახალი პროგრამა მოქმედდა C ჰეპატიტის და აბსოლუტურად ისეთია, ყოველასთვის ხელმისაწვდომია. რაც შეეხება ჯანდაცვის მინისტრის სტუმრობას, აქ მინდა ვთქვა, რომ მე პირველი მინდა ვთქვა სამშობიარო სახლთან დაკავშირებით, რომელსაც ჩვენ ეხლა საჩუქრად ჩემი რეკომენდაციით გადაეცემა სამი საკმაოდ მნიშვნელოვანი ძვირადღირებული აპარატურა, რომელსაც ველოდებით და ჩამოვა. ეს არის პირველადი სასწრაფო დახმარების სასუნთქი საშუალებები და ამ აპარატურის ჩუქებით ჩვენ წინასწარ მივიღეთ თანხმობა, რომ უფასო იქნება ამ აპარატურით მომსახურეობა ფოთელებისთვის, სოციალური დაუცველებისთვის, შეჭირვებულებისთვის და მე უშუალოდ ვიყავი ამ პროცესში ჩართული, იმიტომ რომ ის ინვესტორი, რომელიც საჩუქრად აპირებდა, გადაეცა
ისითხოვდა, რომ დეპუტატის რეკომენდაცია ყოფილიყო, ვისთვის უნდა გადაგვეც. სხვა შეიძლება შევთავაზე სხვა სამთავროსაც, მაგრამ ატომღაც სხვა მთავრი შეიკავა, ამიტომ ესეც სამი აპარატურა ჩამოვა, ეხლა საკმაოდ მნიშვნელოვანი. ჯანდაცვის მინისტრის სტუმრობის შემდეგ ჩვენი სამშობიაროში სპეციალური ჯგუფი გამოვაგზავნეთ და გამოიყო, რომ მას დაიწყო შესწავლა რა ტიპის ტექნიკური აღჭურვილობები და რა ტიპის რეორგანიზაცია ჭირდა, იმიტომ რომ ეს არის საკმაოდ ძიმე მდგომარეობაში, რომ ეს პროცესი მიუახლოვდეს სტანდარტებით იმ სტანდარტს, რომ სადაც შეიძლება უკვე არ გაიგრძალოს საავადმყოფო საქმიანობა და ეს პროცესი დაიწყო. თქვენ გახსოვთ, რომ სულ ცოტა ხნის წინ საქველმოქმედო აქცია ჩავატარეთ, სწორედ დეპუტატის ჩემი ინიციატივით იყო, ბატონ რეზო გაგუა 10 საუკეთესო პროფესორთან ერთად ჩამოვიდა და 1500-ზე მეტმა ფოთელმა გაიარა ერთდღეს კონსულტაცია, რამდენიმე ოპერაცია ჩატარდა უფასო საკმაოდ ძვირად ღირებული ონკოლოგიის ცენტრში. 300-ზე მეტი იყო გამოკვლევა, 500-ზე მეტი იყო ანალიზები და ასე შემდეგ. ანუ საკმაოდ დიდი რიცხვი იყო და ესეც საქველმოქმედო აქცია შევთანხმდით, რომ იქნება რამდენიმე და ეს იყო ჩვენი ასევე ერთობლივი ინიციატივა. კულტურის მინისტრის ვიზიტი, რა მოყვა ამას? მოყვა ის, რომ კოშკი, ნიკოლაძის კოშკი, რომელიც ესე ცავალალო მდგომარეობაშია, უკვე დამტკიცდა მისი რეაბილიტაციის პროექტი, ტენდერი უკვე გაიმართა და კულტურის მინისტრმა სწორედ ჩემი შუამდგომლობით და თხოვნით ეს კოშკი შეიყვანა პირველადი და სასწრაფო გადაუდებელი რეაბილიტაციის პროცესში და ეხლა დაიწყება, აი ჯგუფი უკვე მუშაობს, მოხდება ჯერ ამ პროექტირება და შემდეგ უკვე რესტავრაცია მოხდება ამ კოშკის, კულტურის სამსახური იქიდან გადავალვა სხვა შენობაში და ჩვენ ნიკოლაძის მუზეუმს დაუბრუნებ თავის პირვანდელ სახეს, გადმოვიტანთ მე იმ ექსპონატებსაც იმ გარემონტებულ კოშკში და მე ვფიქრობ ეს იქნება საშვილიშვილო საქმე, რომელიც გაკეთება. რაც შეეხება მუზეუმს, რომელიც ასევე სავალალო მდგომარეობაშია. ეხლა პროექტი მზადდება, მე უკვე კერძო ინვესტორებთან მაქვს მოლაპარაკება, კულტურის სამინისტროც მეხმარება, რომ მუზეუმი გარემონტდეს, ეს არის უნიკალური მუზეუმი, რომელიც უმძიმეს მდგომარეობაშია. რა მოყვა ფინანსთა მინისტრის ვიზიტს? ეს ფეხბურთის მოედანზე, იმიტომ კი არ გავიყვანე, რომ მოედნის საფარსათვალიერებდა. კოლხეთი 100 წლის ხდება წელს და საიუბილე წელი აქვს და ჩვენ ახალ სტადიონს უშენებთ ფოთის კოლხეთს, რომელიც 2 მილიონზე მეტი არის ამისთვის გამოყოფილი თანხა და ზუსტად ფინანსთა მინისტრის ვიზიტის შემდეგ და მე არ მინდა ხა ზედმეტად გამომივიდეს, მაგრამ ჩემი მე ვიგზენი, რომ ჩემდამი იყო მაქსიმალური მხარდაჭერა გამოყოფილი, რომ ფოთს არასდროს ამდენი ასეთი მოცულობის ტრანსფერი არ მეუღიათ. ფოთის იქნება თვალშისაცემი ფოთი. აი ხა დაიწყო ეს პროექტი, მე პროექტირება მიმდინარეობდა, ეხლავე გეტყვი. 12 მილიონია ასათვისებელი წელს თანხა ტრანსფერით, როცა არც ერთ რეგიონს, არც ერთ ქალაქს, ეხლა რაიონს არ მეუღიათ თანხა და ფოთი ყოველთვის დაჩაგრული იყო, ყოველას ცოტას იღებდა. ჩვენ მოგვცეს ბევრად იმაზე მეტი, ვიდრე ვიღებდით საერთო წინა წლებში. ამაში შედის რუსთაველის და აღმოშენებლის სრკალის რეაბილიტაცია, ფასადების გარემონტება, სახურავების გადახურვა, მიწისქვეშა სამუშაოები, სატუმბი სამუშაოები. თუმცა წინა ხელისუფლების წარმომადგენლები ამბობენ, რომ ეს მათ დროს დაწყებული პროექტია და არა ახლა. ფული ესად იყო. პროექტი დაწყებული იყო თეატრი, მაგრამ თეატრი ვერ დასრულდა, იმიტომ რომ არ იყო ამის რესურსი. და თეატრის დასამთავრებელი თანხაც სწორედ ფინანსთა მინისტრის სტუმრობის შემდეგ დამტკიცდა და თეატრო დასრულდება წელს, სწორედ ეს იქნება ჩვენი ხელისუფლების დამსახურება და ამაში რაღაცა მცირე წვლილი ნამდვილად მიმიწვის, რომ თეატრი დასრულდება. დაწყებული იყო, მაგრამ თუ არ დაასრულე, ის დაუსრულებელი ამდენი წელია თეატრი შენდება. შაშა, რატო ვერ დაასრულე შაშან? აი წელსო დასრულდება, მე ნუ რამე ნუ დაიწყებს ამის დაბრალებას. პირველ რიგში მე მადლობა მინდა უთხრა ფინანსთა მინისტრს, რომელმაც გულთან მიიტანა ეს სატკივარი. ეხლა რაც შეეხება, მინდა ძალიან გაუხარდებათ ფოთელებს. ეს პროექტები იწყება წელს. დრო ამდენი ხანი დაიკარგა ტენდერების გამოცხადებაში, მე არ ვიცი რა ხდება და იმედი მაქვს ძალიან ვასიკოთოდუა, ვიცე მე არის უწესიერესი ადამიანი, რომელიც ამ კომისიის თავმჯდომარეა და მე ჭარმეპარება, რომ მაქსიმალურად ყურადღებით გაკეთდება ყველაფერი. თუმცა მინდა ვიკითხო უბრალოდ, რომ სულეთ და ეგრე კომპანიები იგებდა ხოლმე ამ ტენდერებს და იმედია ესეთი რამ აღარ იქნება და მართლაც გამჭვირვალე და ღია ტენდერი იქნება, რომ ვიღაცა ესეთი მატყუარა და თაღლითი კომპანიები არ შემოგვაჩე ჩვენ ხელში. და რაც მინდა ფოთელებს უთხრა, მე მგონი ყველას ენატრებოდა, რომ აი ბათუმში რო ბულვარია, აი ესეთი ბულვარი კონდეს ფოთსაც და აი ხა ვიწყებ ჩვენ სულ რამდენიმე დღეში ფოთის აკრებულოში შევა. საერთაშორისო წინა მერიც ბევრს საუბრობდა ამ ბულვარზე, ქალბატონო. არ ვიცი მე ვინა საუბრობდა, მე საქმეს გავაკეთებ ეხლა და ლაპარაკით, არ მინდა ამაზე ველაპარაკო ბევრი. რამდენიმე დღეს შევა პროექტი ფოთის აკრებულოში, სადაც საუბარია აი
2 კილომეტრიანი ზოლის ბულვარის გაკეთებას. Ეს არ არის ბიუჯეტის თანხა. Ეს არის კერძო დაფინანსება და ეს იქნება საჩუქარი. Მაგალითად, მე ვაპირებ ჩემი რამდენიმე თვის ხელფასი, ესე იყოფა სეგმენტებად. Ძალიან ლამაზი ბულვარი გაკეთდება, თითო სეგმენტი არის დაახლოებით 18 მეტრი, თავისი განათებით, თავისი მოპირკეთებით და ყველაფრით. Და საკმაოდ იაფი დავითვალეთ აი ესეთი კალკულაციით, თითო სეგმენტი 3000-3000 ლარი ჯდება. მთლიანობაში ეს არის 250-300 ლარიანი პროექტი. Да, рандомными адамиан гамучда, რომელს თქვა, რომ სიამოვნები ჩაერთვება ასეთ ქველმოქმედებაში, რომ თითო-თითო სეგმენტი გავაკეთოთ, უხუნ ერთიანი პროექტის ფარგლებში. Მე მზათა ვარ ჩემი რამდენიმე თვის ხელფასი ამას ჩავდო, რომ ფოც ბულვარი კონდეს ძალიან ლამაზი. Ამას ჩვენ წელსვე დავიწყებ. Ასეთი რამდენიმე ინიციატივა, ეხა გვინდა მალთაყვის პარკსაც გვინდა იგივე პროექტის გაკეთება, სხვა შორის იმ ფონდის ინიციატივით გაკეთება, რომელიც დაფუძნდა ფოთის აღორძინების ფონდის, საქველმოქმედო ფონდის, როგორც გვინდა ეს ეკლესია ავაშენოთ ზღვის სანაპიროზე ღვთისმშობლის სახელობის. Წელს ვიწყებთ ამას. Მე ველოდები, როდის დასრულდება ამ პროცედურები ოფიციალური, რომ მედია ხელი არ შეგვეშლება და საკრებულო რაიმე ხელოვნურ ბარიერს არ შექმნის. Და ეს პროექტები უკვე დაიწყება, ისე რომ წელსვე უნდა დაიწყოს და წელსვე უნდა დავამთავროთ ხათაშორის ის სანაპირო ზოლი. ერთ-ერთი მოქალაქე გვწერს, რომ იძახი ცარცანიამ ასეთი შრომა გაწია და იმდენი საქმეები აკეთა და ყველაზე მეტ შრომობდაო. აბა გისმენთ, სამი კონკრეტული საქმე მითხარით, რა გააკეთა ცარცანიამ, რაც არ გაუკეთებია. ქართული ოცნების შტაბის ნებისმიერ წევრს, ან თუნდაც უბრალო ახალგაზრდულის ნებისმიერ წევრზე მეტი რა გააკეთა. ის ეხმიანება სხვა მოქალაქეების პოსტებს. Მე ნამდვილად ვიმეჩეო, რომ ძალიან ბევრმა ადამიანმა ძალიან ბევრი ამ გააკეთა და ასე გაზომვა დააწონო, ეხა მე მეტი გავაკეთე და იმან ნაკლები, მე არ მგონია რომ ეს სწორი იყოს. შეიძლება ვიღაც სულ არ ვიცივი, არ ვიცნობ ადამიანს და იმან არანაკლებ იმ ადამიანმა არანაკლებ ჩვენზე მეტი გააკეთა. Მე მინდა რომ თავი დავაღწიოთ ამ რაღაცა კონფრონტაციულ გარემოს, ამ ჭორებს, ამ რაღაცა ტყუილების გავრცელებას და მინდა რომ ამაზე მაღლა დავდგეთ, იმიტომ რომ ეხა მე იმდენი რამ გავიარე უკვე საკონ პატარა ასაკიდან, რომ განსასწრელი და სიძნელე და ბარიერი არ მიკვირს და არც მაშინებს თია და საერთოდ პრობლემებიც არ მაშინებს, მინდა გითხრა. Უბრალოდ გული მეტკინება ადამიანის უღირს აქციელზე, ჩავთვლი რომ ის ადამიანი არ იმსახურებს ჩვენ გვერდით ყოფნას, ვინც ასე მოიქცევა, ვეტყვი კარგად იყავი და გავაგრძელებ გზას. ეს არის ჩემი დამოკიდებულება, მე არ ვაპირებ ამ კონფლიქტში და კინკლაობას შესვლას, იმიტომ რომ არ მიმაჩნია ეს რაღაცა, უბრალოდ ჩემი ღირსების შეურაცხყოფად მიმაჩნია. ასე რომ მე ვიცი ფოთის მოსახლეობის განწყობა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი შეხვედრა მაქვს, ძალიან ბევრი ყველა ჯგუფთან და ფოთელები დაინახავენ, როდესაც ჩემი სადეპუტატო პერიოდი დასრულდება 4 წლის მერე, შედეგები მერე დავითვალოთ. ქავტონე, ჩვენი გადაცემა დასასრულს უახლოვდება და აუცილებლად მინდა კითხოთ ავტომანქანებთან დაკავშირებით. აი, მაჟორიტარის ბიუროს საკრებულოს მიმართულება, ძალიან დიდი მადლობა. მართლობის ბალანსზე რიცხვი ავტომანქანების გაყიდვისკენ მოუწო და გეტყვით ამასთან. ძალიან დიდი მადლობა. მართლობის საქმიანობაში ჩარევა, როგორც ის ბევრმა შეაფასა. ეს ვინც მიიჩნევს, რომ ეს თვითმართველობაში ჩარევა კანონი წაიკითხოს. Თვითმართველობის შესახებ საქართველოს კონსტიტუცია წაიკითხოს, პარლამენტის რეგლამენტი წაიკითხოს, ასე პირდაპირ წერია, რომ პარლამენტის წევრი აკონტროლებელი ფუნქციით აღჭურვილია და აკონტროლებს საქართველოს თელ ტერიტორიაზე აღმასრულებელი ორგანოს საქმიანობას, როგორ ასრულებენ კანონებს, ეცრება ყველა სხდომას სათათბირო ხმისუფლებით, იბარებს მინისტრებს, ეხა მინისტრის დაბარების უფლება თუ აქვს დეპუტატს პარლამენტის სხდომაზე, უკაცრავად საკრებულოს თავმჯდომარე და მერი რაც უფრო მაღალი რანგის ფიგურაა, თუ ეს ჩარევა, ისე რომ კანონი წაიკითხონ კარგად. ეხლა რაც შეეხება მანქანებს, ბიუროს ჰქონდა პარლამენტის რეგლამენტის მე-19 მუხლე, სადაც პირდაპირ წერია, რომ მაჟორიტარი დეპუტატის საქმიანობის განსახორციელებად მის ოლქში მას შეიძლება ვალდებულია თვითმართველობა გამოუყოს შენობა და სატრანსპორტო საშუალება. Მე პირადად ნამდვილად არ მჭირდება, იმიტომ რომ პარლამენტის მიერ ძალიან მოკრძალებული სხვათაშორის ძალიან ჩაულებრივი მანქანი დავდივარ და მე მოუწოდებ ქალაქის მერსაც, რომ გადმოვიდეს იმ ძვირადღირებული ლემონჯავას როინდელი მანქანიდან, საკრებულოს თავმჯდომარეს გადმობრძანდეს იმ ძვირადღირებული მანქანიდან და იარონ ისეთივე ჩაულებრივი მანქანით, როგორითაც მე დავდივარ, და ის მანქანები გაიტანონ აუქციონზე. მათ შორის ბიუროსთვის გადმოცემული მანქანა, რომელიც როგორც კანონიერად იყო დროებით სარგებლობაში. ამჟამად სად არის ეს მანქანა? დგას ის მანქანა. არაბრუნებთ როგორც? დაბრუნებული, უბრალოდ დგას და ველოდებით ბიურო მიწერა, რომ გამოყონ უფლებამოსილი პირი, რომელიც მიიღება ჩაბარების
чай барбс. Манкане сомозеда спиуром гаркол да нахарчеби. Гати амаграм чай барот. Да мэп ирикид мивесал миамас, ам пактром аукцион зе гайдано нес манканац. Тро хал залиан нучерс да ам манканидан, мэрис манканидан да батони бабилуас манканидан аукцион зе гакитули танхид. Шелева залиан бевр оджахс мивехмарот. Да чамобзане ни манкане бидан. Исе пехи ту проместу юлиан укетесия. Олшем тхоши има кане бициару лухер хуле гансак утребит горузия сахлзе накиди авто манкане рой хо пембер омолецид када амбобнеро мери дадио да има кане тухер хуле айсет рагатсебзе мартал бразобди да амбобдиро аршейлеба егети рагатсеби аршейдзлеба сети гамунцовик сакциелеба ай амас мартал бразобди имдоро ме мимачиаро чуен залиан сахал хотунда бцховробдет да залиан мокрзалебулат арагва куплеба роца амден адамиан сучирс асе ром церили мивцерет хес официалурат Сакрабуло ставждомарес, укое ме бирадат, цотахнисце биуром, да ми утите канонис мухлеб ромец гауадулебс матром, цайкит хон каргат висра уплеба агуста, тхомнит ми умарте, цина даде битро исманканеби, мер исманкана, бабилу асманкана, исманканат, сомолец биурос конда дроеби да укоет газ да велуде битро гадайбарон, гайдано на аукционс да испули мохмарде социало да уцола дамиарбс. Та поло саутсботом так итхо ромелиц арам холод потелебиствис арис саинтересоис интересебс сакартвелос небесмиер мокалаке сазогадоების нацилма 17 მაისის მოვლენებთან დაკავშირებით შესაბამისი რეაგირების მოთხოვნით პარლამენტს პეტიციით მიმართა იყო თქვენს მიმართ ბრალდებებიც ქალბატონო ეკა რა სიტყვით ამასთან დაკავშირებით რატომ იყო კომიტეტის ხდომაზე მხოლოდ ერთი მხარე მოწეული როგორც არც ერთი არ იყო მოწეული ამ დროს თუმცა ესწრებოდა ერთი ესწრებოდა იმიტომ რომ ღია ხდომა და ვისაც უნდა თია კომიტეტის ხდომაზე ყველა ესწრება არა გოქს ფილტრი რომ აი ეს ვიღაც შემოუშვათ ვიღაც არა ის ადამიანები ესწრებოდნენ დღის წესრიგის მესამე საკითხის განხილვას ეს იყო სპორტის სასახლეში რომ დიდი ყრილობა ჩატარდა სამართლიანობა აღდგეს იმ პეტიციის განხილვაზე იყვნენ მოსულები თავისი ინიციატივით სხვათა შორის და ამ დასკვნის პროექტის განხილვის დროს ჩვენ მხარები არ მოგვიწევა იმიტომ რომ ესეთ ფორმატი არ არის დასკვნა მზადდება კომიტეტის მიერ და წარადგინება კომიტეტს და იქ ხდება განხილვა და დღეს კომენტარები გააკეთეს ადამიანებმა, რომელთაც ეს პროექტი წაკითხული არ ჰქონდათ. და რამდენიმეს რო დაურეკე და პირადად ვესაუბრე, ვინც კომენტარებს აკეთებდა, კითხე, წაიკითხეთ, გოდასკონ და არა, უბრალოდ რაღაცა ფრაგმენტები იყო კომენტარები ცალკეული კონტექსტიდან ამოგლეჯილი. ეხლა მე თუ ვინმე მთხოვს იმას პირადად, რომ რატომ მემჩნევა, რომ ვარ მართლმადიდებელი ეკლესიის წარმომადგენელი, უკაცრავად, მაგრამ არავის არ აქვს უფლება ესეთ რამე მიმითითოს. ერთ-ერთმა თქვენმა კოლეგამ ისიც კითხა, რომ თქვენ არ უნდა გემჩნეოდეთო, რომ თქვენ ხართო მართლმადიდებელი ეკლესიის წევრი. რატომ მეთქე, ხელი შეგეშლებათ, რაში შემეშლება ხელი თქო და სხვების უფლებების დაცვაში მე ვთქვა, ჩემი რელიგია მე მეხმარება, რომ უფრო მეტად მიყვარდეს ადამიანი, უფრო მეტად მომთმენი ვიყო და უფრო მეტად მიმტევებელი ხა. ეს არის მე მგონი მეორე უკიდურესობა. იმ დასკვნის პროექტში, რომელიც გამოქვეყნდება მალე და არის ძალიან კარგი დასკვნა, საუბარია იმაზე, რომ ძალადობა დასაგმობია. ცალკეული შემთხვევები კანონის დარღვევის იმ დღეს მოხდა და ამაზე რეაგირება საჭიროა და მიმდინარეობს გამოძიება. ასევე ვთქვით, რომ საქართველოს ეკლესიას ქონდა და მართლმადიდებლურ მრევლს კონტრშეკრების უფლება, ეს წერია კონვენციაში და საქართველოს კონსტიტუციაში, მაგრამ იქ სადაც კანონი დაირღვა, პასუხი უნდა აგოთ. გაბრაზდნენ იმაზე, რატო თქვაო, რომ კომიტეტის დასკვნა არ ცლდება პატრიარქის მიერ გაკეთებულ შეფასებას. ეხა ეს რას მოყვა? დასკვნა მთლიანად კი არა, ის ნაწილი, სადაც საუბარია საქართველოს საპატრიარქოს პოზიციაზე. ერთ-ერთმა ადამიანმა თქვა, რომ აი თქვენო სასულიერო პირების მიმართ პოზიციაო და ეკლესიის პოზიციაო იქ არა გაქვთო დასკვნაშიო და მე ვთქარი, რომ საქართველოს პატრიარქის განცხადება გვაქვს დასკვნაში გადმოცემული და ამ ნაწილში ჩვენი დასკვნის პროექტი არ ცლდება პატრიარქის განცხადების ფორმატს, აი იდენტურია დასკვნის ეს ნაწილი, რომელშიც ასახულია საპატრიარქოს პოზიცია და უწმინდესმა თავად ბრძანა, რომ ცალკეული დარღვევები იყო, რამდენიმე სასულიერო პირი მოიქცა ისე, რომ ამიტომ შეუწყობა მიაყენაო ეკლესიასო გახსოვთ ის განცხადება და თქვი, რომ ეხლა საქართველოს პატრიარქს უფრო დიდი მორწმუნეები ნუ ვიქნებითკო და ჩვენი დასკვნის ეს ნაწილი არის აი იმ განცხადების იდენტური იმ ნაწილში, სადაც ჩვენი პატრიარქის პოზიცია. ამ დასკვნით ხომ არ შეიძლება უმცირესობების უფლება? არა, იქ გვაქვს. არ შეიძლება, მარტო იმიტომ არ შეიძლება, ჯერ ერთი რომ არ შევლახავ და მეორე პირდაპირ გვაქვს გადმოტანილი საერთაშორისო ნორმები, სადაც აღიარებულია უმცირესობის უფლება. შეკრების და გამოხატვის თავისუფლების შესახებ, კონვენცია ევროპული სამოქალაქო და პოლიტიკური უფლებების შესახებ პაქტი, ეუთოს პრინციპები, საქართველოს კონსტიტუცია და ვამბობთ, რომ უნდა იყოს უზრუნველყოფილი მათი უფლება.
да, что не урим харис позиция это армовод гинет, да, хай си явно гамо видес ром, ха умрали соби суплебаше улахо, там то таску не спроект яр зален да балансе були, ткору нахав тим проект стя, а мы ще абсолютно даме таховит гамо кот давар ам дени мет решит, писат сурвили як не бада есть треба. Фейсбук за акти урат не тинари обсхам от зарабе ити талбат, каже варда информация ти ткос коне чу чей танет. Веки арчеви тане рам дени мет да мен мат за ткоа. Сореши да синам дуилеши. Ме арчеви тане чу брат комитет за ткоа рам дени мет да мен мару чу ани халмут зарао арарио там дос ксия шип цери варт, да агму читару ар копила не сен сия шип то гадава мут смет. Мы вдруг говорим, гадава мы смотрим, тут куда аппарат сховали, мы ты гадава мы смотрим, это информация. Тумца, тут хормет это все, арик не будет, да, ори адамян ик не будет, арган михилов, да, майнс ган михилов, да, это мы адамян мы смотрим, это расхом да ган михилов. А сиро, а мы арсебети мишнал вара, а кто из ори адамян и ари туарари. Чуен, да, мы пирад от парламента с табжумарем, да, мы цера, из конца хадеба, да, вам задать таскунес проект. Пикропрод, зален, арги таскуна ик неба, Аргиану и Мастиншнаустром, Шейсабаба, Конституция, Стасартешурсо, стандарт. Чего не гадать тема? Да, срута, Рамис Хомертама, так. Не, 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 гадать тема, так, да, ну, так. Хотели бы смимарто, пида, пида, утхра. Мы такой зален дит патис сэм, зален диди си хуарули мак, зален диди валде буле бамак, саге буле. Зален каргат месмисес раснишнауста. Мы еще мы лезет кое-что пида пида, если шекхе до туалет пти то откое таганс. Так ола сакит хзак, ола проблема зак, ола тухил зак, я дагела параго. Таганс як утребит мне дект ход ром. И сраға це талиан бебрит хуили ром или сам древ шив цел деба. Талиан бебрит чори сам мартхуно чори. Мы дарт уне були варо мартети шегне були интеллектуали да чан сакят. Адамиан да асетия чем ту историю тескалаки. Асет сисуле лепс, убрало тарда и джереб, сад сам дрепшип, а дарит купи смерть цел деба. Арапери, саган гашу архтеба, чуен кава кетеп, олаперс, потистус, цел сад гаму чтеба, беури каргирам, хо, карги си ахли дама вицкла, иногу е кнеба, рам дени мет хеши, и влеши у аппаратура, культури сам министр, майра га кетай, министр обичам усламо, иногу е кнеба, рам дени мет хеши, культури сам министр, бухида аппаратура. Гаму шуебаши, са информацию гаму шуебаши, виса убрет, мастан дак аушуебит, ирагли какулиам, чинс иногу дат сема чекаешь, информация ром кино арашендеба, их сада твело дебит, кино ты опилит, кино ты игар проблема, игар проблема. Да, мерма да, да, стураро, что звезд хвакане шендесис. Хо, мы молодцы, одебди мерсас, да, схвебсас, если сказать, что ты лебе бьет, пиром на тарми, он да черхал шекуле беби, он да цайки тхона цериа равал дебуле беби, а усписолс, да, схвебс, ром лебит. Ромлебит амвал дебуле бебса агуя, шасуле баса агуя не бенде, гаат хотеле ба ми бигот эртат. Колхи деда, ромлебит садга чаг дебуле ам ден ихнес ганнолу баште, и цит коро мажорит аристус каму копили танха би уджо че озда тетас долари, ми араби гедав ткиро моди эс колхи деда стедис реабилитации ствис, ми умар тоте хабзад деба макети да, мэри потеле бтан чатар деба гаму китхуа, да садац иси не исурвебен, колхи деда дайдгас, ис дайдгмен. Камо китхус формарит, нобилия ме дайдгмен. Эс икнеба, са телефоно, социалур, сксэлши икнеба, телефоно битац икнеба, да ше гави гэвт мосахле обис ганцкова. Сесеро, шел бак, идэ бэврагаца гамо, че мара ара ушав, ставари ехо, гамо чтэва, гагэте були сакмен, да ес джобиару, гамо чтэ свидрэ вилла баракот. Диди мадлоба, студияш мабзанебутис, мақурабылц, шевахсенеб, комп иртап илетерши уқурабди темаз, дат гэччуэн истодист, омари иқо, потис мажоритари депутати, ЕКБ-селия, медид мадлоба, згихтит уқурад габистис, нахуамдис.